მას საშუალება მისცეს, მიუხედავად იმისა, რომ უნდოდა დარჩენილიყო ჟორდანიას ხელისუფლება და ხელი მოეწერა დამწყებელი კრების, ანუ პარლამენტის დაშლისთვის და ხელისუფლების გადაბარებისთვის. ეს მთავრობა წავიდა ემიგრაციაში, მაგრამ დანარჩენებს, აი პრინციპულად ვთქვათ, წერალი იქნებოდა პოლიტიკურ მოღვაწე, იქნებოდა სამხედრო მოღვაწე, სხვადასხვა, ისეს თავისუფალი გასვლის საშუალება. ანუ ისინი ფიზიკურად არ დაყოფილია საქართველოში და ამ შემთხვევაში ადგილზე დახვედრაზე მას ქვეყნიდან გააძევებდნენ. არ ყოფილა ეს რეჟიმი ისეთ ბრუტალური, ვთქვათ 21 წელს, 22 წელს, 23 წელს, უფრო მეტიც. 1924 წლამდე, 26 მაისი აღინიშნებოდა როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. 24 წლის ჩათვლით, უფრო სწორად. ამას ჰქონია კონკრეტულობა, რომელიც დამოუკიდებლობის წლებში, თუმცა ეს დღე, 26 მაისი, როგორც ასეთი აღინიშნებოდა. დამოუკიდებელი პოლიტიკური გაუქმეს, რა თქმა უნდა, პოლიტიკური სისტემა, მაგრამ ფიქტიურად 1923 წლამდე პოლიტიკური პარტიები საქართველოში არსებობდა. შემდეგ ადგილზე ყოფი ვინც დარჩა ეროვნულ დემოკრატებიდან გააქმეს მმართველობა 23 წელს, მოახდინეს თვითლიკვიდაცია. 21 წლის მარტიდან გამოდიოდა, ნუ გარდა გაზეთ კომუნისტისა, დაიხურა ყველა სხვა გაზეთები და გამოდიოდა გაზეთ სოციალისტ ფედერალისტი, ეს იყო მემარცხენე სოციალისტ ფედერალისტების გაზეთი, შალომის უბიძე გაქვია, ხო? შალომის უბიძე, მისი სახელობისაც არის ყველაზე დიდი რაიონი ალბათ თბილისში, რომ ერთგას სახელობის იყოს. შალონოც უძა და ეს მემარცხენე სოციალისტ ფედერალისტები იყვნენ, შეიძლება ვთქვათ, ერთადერთნი დამოუკიდებლობის საქართველოში, რომლებსაც გარკვეული კოლაბორაციონისტული სწრაფობა ჰქონდათ თავიდან. მაგალითად, 20 წელს დამოუკიდებელი კრების პროგრესსაც ხდომაზე, პარლამენტის ხდომაზე შალონოც უძა თქვა ასეთი განცხადებოდა აკეთა, რომ მალე ამ დარბაზში მე შევიდოდ შარაზდორ ბოლშევიკებთან, ჩვენ მათთან ერთად შევულოთ არ. და რეალურად ასეც მოხდა. რეალურად ასეც მოხდა და 23 წელს ეს მემარცხენე ფედერალისტები გაერთიანდნენ ბოლშევიკურ პარტიაში. თვითონ შალონსუბიძე, ანუ შალონსუბიძე და თეზოლოვი ორი ადამიანი იყვნენ ამათ ლიდერები. თვითონ შალონსუბიძე გახდა შემდეგ აგენტი, ამ ის დაიჭირეს, შემდეგ გამოუშვეს. ნიკავედეს, ნიკავედე არის კაგებეს წინამორბედი. სალის ძაკები საუბრობ და მეკვდაზე ვამბობ. ის იყო ამ შსს-ის არქივში, არის დოკუმენტები, სადაც წერს, რომ შალაშვილიძე, ფსევდონიმით შმიდტი, იყო ნკვდელებს, ანუ კაგების წინამორბედის აგენტი. შემდეგ ეს მუსიროს მიწები იმის თაობაზე, რომ შალაშვილიძემ როგორც სტავსანი გაგათაგოდა, ნახლა რუსული თარგმანი სტავსანის და შალაშვილიძის არის. ამიტომ გაათავისუფლა სინამდვილეში, ეს ასე არ ყოფილა. მაგრამ არის შეიძლება კიდევ ამის ქუჩას სახელობდეს? რა არის იცი, რომ აი ეს იცის, ვთქვათ, ეს არის კლასიკური შემთხვევა ქართული ისტორიოგრაფიისა. ანუ ყველა ისტორიკოსმა, ვინც აი ამ პერიოდზე საბჭოთა საქართველოზე მუშაობს მეტნაკლებად, იცის, რომ ეს იყო ასე, მაგრამ არ წერს არავის. ან პირად საუბარს ყველა გეკუს, რომ ეს იყო ასე, არ წერს არავინ. იმიტომ რომ არის რაღაცა ტაბუები, კლიშეები, ამას არ შევეხოთ. ეს ძალიან კარგი ფილოსოფიის ხო და მართლა ქართულ ფილოსოფიის საშუალო შავლოვნის იყო საუკეთესო. თუმცა მე ვთქვი, რომ ეს არ უნდა იყოს ასაცილებლოს პირიქით. აი მაგალითად, რაც მოხდა პოლონეთში, ხო? პოლონეთის მეოცე საუკუნის ისტორიაში ეკონომია, ხო? Gracias.
გეგეთ საგინდი. Полностью история, что уроди дикаси, он у нас у нас есть по маршал Белсуцкий, мы уже полная палеса. Палеса арис полонели сюда там сапудио, але все там так. Там соль дало бы среди вот работы с самым да кенцлев, что мы кенцлев, что мы динары вот так полный шамас полонец. Десоветизация Монтана, да, полностью реально, да, логика были как-то русофизская, не сколько тренировались с там магам полонен сашер сват да сулахлахан дадасқурабулат გამოიტანეს документы садац дастурდება რომ 1970-იან წლებში ლეხვალესა იყო პოლონური კაგების აგენტი ანუ მის ხელმოწერ თანამშრომლობდა ფუნქციონირებდა თუმცა იმას როგორ 80-იანში აღარ იყო მაგრამ 70-იან წლებში იყო გმირი მოკლეს შეიძლება საზოგადოებაში ამას ჰქონდა ძალიან ნორმალური რეაქცია და ეს არის კარგი, რადგანაც არ არსებობს უფრო დიდი ერთი, ვიდრე ეროვნული ინტერესი. ხო? და თუ არ დაინდო ისტორია ისეთი დიდი პიროვნება, როგორც იყო ლეხ ვალესა, თქვენ საყვალა უნდა იფიქროს, რომ реалурат ეგონა და ბოლშევიკების იყვნენ ასეთები რომელსაც ეგონა თუ უბრალოდ სახელმწიფო და ხელისუფლება შეიცვალა თორემ საქართველოს არჩეულდა საბჭოთა დამოუკიდებელ რესპუბლიკად იყვნენ ესეთ კატეგორიის ხალხებს შეიძლება ვთქვათ ერთმანეთ ერთად მაგრამ ლუცუბიძის ქუჩა იმიტომ არ არის ლუცუბიძის ქუჩა და ლუცუბიძის პლატო იმიტომ არ არის ლუცუბიძის პლატო რა ეს გაცხო პოლიტიკოსი არა ეს ფილოსოფოსობის გამო და როგორც თავის თარგმნის გამოარებს და ნუ არის პოზიცია რომ მოდი უშევხებთ ეს არის რაღაცა აბუ რომელსაც მოგეთ ყველა ვიცით მაგრამ არ ლაპარაკ ხო პოლონეთში მაგალითად არის ეროვნული მეცნიერების ინსტიტუტი ასეთი რომელიც შეიძლება იყოს რომ არის ისტორიის სამინისტრო ნუ ესე არ ქვია რომ ფაქტობრივად არის ისტორიის სამინისტრო და რა ევალება მას აი ამ საბჭოთა და ფაშისტური წარსულიდან ანუ 51-55 და შემდეგ 55-დან 90 წლამდე ყველა ფერს ლუსტრირებას აკეთებს ამისას და შიშოლ სიმართლეს ანახებს საზოგადოებას რომ ვირას აკეთებს დღეს მაგალითად საქართველოს შემთხვევაში გვაქვს ვითარება ანუ მე არსოს სუიადისი აპოპულარული მაგრამ ოჩო ფაშას 91 წლის დასასრულს მოხდა საქართველოში ეს იყო სახელმწიფო ანუ არალეგიტიმური სახელმწიფო გადატრიალება რამაც შემდეგ მოიტანა 92-94 წლებში ქვეყნის ისეთი ინგრევა რომლის შედეგებსაც შედეგებს დღესაც არ გვაქვს არ მოგვიყვება და ვინც იყო ამის ორგანიზატორი დღეს ის ხალხი ცოცხალია არის ხანდახან ტელევიზორებს და ყველაფერაკებია ხოლმე რაღაც გასწავლია და ასე შემდეგ მაგრამ იგივე თქვა კიტოვანის და სიგუას დაპატიურება რომ მოხდეს ხო ამას მოწირდება გამოძიება უნდა ჩატარდეს და ამ გამოძიებამ უნდა გამოკითხოს ბევრი ისეთი ადამიანი და უნდა დააგინოს ბევრი ისეთი ადამიანის თანამონაწილეობა რომელიც დღესაც ყოველთვიაში არის ნებოთ პოზიციის მხრიდან, ნებოთ ოპოზიციის მხრიდან. ხო, სოდა სულიდან ვიხმობ ზარეთსა და კავშირში. არ ვართ ამისთვის მზად. ანუ აი იუე კიტოვანი და სიგუა საქმეები რო ავიღოთ და რა აუცილებელია ეს ესე ბიუროკრატიის და სოდა გამოძიება. საფუძვლო პოსტ. ანუ რეგულარ აი ყოველთვის მზად. იცი რა, როცა გაგხშეს სახელმწიფო, მაგალითად როცა სოფებმა მოგვიდეს ელვერ ფაშა, თალაათ ფაშა და ჯამალ ფაშა, ეს იყო ლოგიკური. იმიტომ რომ სოფეს
შეიძლება სახელმწიფო არ ქონდა და სახელმწიფო ინსტიტუტები მათ დანაშაულს ვერ გამოიძიებდნენ. Და მე მეორად ფიზიკურად ძლომა არ ქონდა ამ ხალხისადმი. Რომ მათ იურისდიქციაში ამ სახელმწიფოს ქონდა სომხეთის სომხეთში არ ქონდა დაპატიმრებული არა ხო? Მაგრამ როდესაც გააქვს სახელმწიფო ეს სახელმწიფო დგას სამართალზე. Რო შეთუ დაუშვი რომ გასამართლების გარეშე ვიღაცა ადგეს და მოკლას, ამ შემთხვევაში ეს ძალიან სუბიექტური არის შეფასება, ხო? Შეიძლება ვიღაცა შეათქვალოს, რომ სხვაც არის მოსაკლავო. Მოკლედ, ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ და ამიტომ არც ლუსტრაციის კანონი არ არის მოხდებული, რას ნიშნავს ლუსტრაციის კანონი. Რომ ის ყველაფერი გამომშავდეს, რაც არის ამ საბჭოთა არქივებში, ვინ იყო კაგების აგენტი, ვინ აუბედურებდა სხვის სიცოცხლეს და ამის ხარჯზე იყო იწყობდა. არის პოლონეთში. Ну ханаха замоахერებს ხოლმე ვიღაცას ვიღაცას, მაგრამ არავის არ აწყობს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ შეიძლება თუ ამ ადამიანამდე რა მის თანაპარტიელამდე მივიდეს რაღაცა გარკვეული ვალი. მამამისამდე, ბიძამისამდე, ბაბუამისამდე მივიდეს ეს ვალი და ასე შემდეგ. ჩვენ არ ვსაუბრობთ ამ ისტორიაზე და არ ვიცით ხალხი, რომლებიც მისი უბედურების ხარჯზე იწყობდა ბედნიერებასა და კარიერას. იმიტომ რომ ასეთი ხალხი ან ასეთ ხალხთან დაახლოებული ადამიანები დღესაც შუასახის არიან დაახლოებული. ეს წარმოადგენენ, ნუ ახლა 30-ერებში დაბადებულები არ არიან პროგრამ გასხოვებული. 30 წელი მაგას არ ვიერებ. ან რეალურად ვერ შეაფასებთ ჩვენს არც არის საუბარი, მაგრამ არის საუბარი. კაი, დაუბრუნდეთ ფასს, ნანშორს ვარ გავა. აგენტი რომ მოძებნა ეს უკვე არის. ხო. ანუ მოსულ ძმა მოყვანერთეს მაგალითად, მათ შორის აი რომ ნახოთ 80-იანი წლების დასაწყისის პრესა, ეს ის ამ წლებში რომელიც გაქვს. ფასადებით დასაფასებელი ხალხია, ინტერნეტში დაიდო დევს ქალაქტონის არქივიდან მისი ფრიურები ჩანაწერები, სადაც ის ამბობს, რომ აი შევდი პოტენციალზე, სკოლაში, რომელიც არის ესეთი და ესეთი კარტი, და მეგონი მასთან ერთად მუნელის მომავალი მექნება და საუბრობს ნახლად იმისა, რომ პირადი დღიური არის, ხო, ეს არასაჯარო, მას არ უნდა მოშლილო პირადი დღიურში რეალურად ასე ფიქრობდა ის დაეწერა და რეალურად ფიქრობდა ნახლად აი ამ სინამდვილესა, რასაც 21 წელი ჰქვია, როგორ მორგებოდა თქვათი ახალ ხელისუფლებასა და ახალ პოლიტიკას. ასე იყო პაოლო იაშვილის, ასე იყო მეცხოველი. Дрес магазинат аре уставер შენობა რო არის და სანდროეულის ქუჩა, ვინ იყო სანდროეული? რა გვაქვს ქვეყანაში სანდროეულის ქუჩა, ხო? და ქალაქში არ იყო სანდროეული, იყო ბოლშევიკების მეხუთმე კარის პოეტი, ხო, რომელიც ამ კომუნისტურ პარტიას უწევდა ლექსებს 20-იან წლებში. მისი პოეტური ღირებულებაც ძალიან ნაკლები არ არის. უბრალოდ მაშინ ერქვა და ესაც დონე შემორჩენილი არის ეს სახელი. ანუ დესოვიეტიზაცია ფორმალურ დონეზეც არ განხორციელებულა საქართველოში, ანუ სამხრეთ რეალობა ის არის, რომ ქამურის ტურისტი ქვეყანაში გვაქვს ძალიან ძვირფასი ოქროს ფონდი, ოქროს საგანძური ეროვნულ მუზეუმში, რაც არის, მაგრამ ტურისტის ნომერ პირველი სანახაობა არის არა ის, არამედ სტალინის მუზეუმი გორში, რომელიც არის არა სტალინის მუზეუმი, არამედ რეალურად სტალინიზმის მუზეუმი არის. ანუ სტალინის პიროვნების კულტის მუზეუმი არის უბრალოდ. ექსკურსიასაც ეგეც აკეთებს. ხო. ხოდა ნუ რაღაც რაღაც სიმბოლიკა, რომელიც აკრძალული არის, სიმბოლიკა, რომელიც აკრძალული არის ბალტიის სახელმწიფოებში. 2008 წლამდე ქონდა ჩვენ სტალინის სულის
rando, con las palmes de Vincenzo. ¿Cómo se llama? ¿Cómo se llama? Конкретно стали несумерено, ако погледнете хлаво по чапи да бе наши, да рада са хитмерите по Да, родился, а я слышал, что это был когда-то
საძიებოზე საუბრობთ, ახლა რა? სომეხი კომუნისტების პირველ ეტაპზე და აზერბაიჯანელი კომუნისტების უკმაყოფილებელი ნაციონალური ცნობის მატარებელი ხალხი და როდესაც მიდიოდა ამათი ის უნდა დაშენოდა დაკათალავს. დაკათალავს ო სერიოზ რამეს ან სტენოგრამსო წაიკითხავ ამ ქართველ და აზერბაიჯანელი კომუნისტების ბოლშევიკების ცნობის ოქროების და სერიოზული შეტაკებები არ ამ ერთ ამბებიან რეალურად ხო? საუბარი ხო რაზე რომ ქართველი აზერბაიჯანელი ბოლშევიკები ამბობენ რომ ჩვენ საძოვრები არ აქვს, კი იყო საქართველოს იურისდიქციაში, თუმცა საძოვრებად ჩვენი ქვეყანა გამოიყენებს ამას. ხოლო ესენი ამბობენ რომ არა, ეს ასე არ უნდა იყოს, ეს ფინანს საქართველოს შემოგებაში არის. შემდეგ საკითხი გადასცეს სერგეი ჯონიკიძეს, ან ხო არის კავკასიის სამი რესპუბლიკა, ხო? და არსებობს ბოლშევიკური პარტიის კავკასიის ბიურო. ამ დროს პარტია ხდება მნიშვნელოვანი, ანუ ლეგიტიმური ორგანოა, როგორც კომუნისტთა საბჭო არის თუ უზენაეს საბჭო ან პარლამენტი ფუნქციებს ატარებს. პარტია იკავებს ამ ფუდაკ პარება ამ ყველაფერს, თავი არის პარტიის მნიშვნელობა. ამას აკეთებს სტალინი. კარგად. ნიშნავს თვითონ არის ბოლშევიკური პარტიის გენერალური დივანი მოსკოვში. და ის ზრდის პარტიის მნიშვნელობას, რათა ამის პროპორციულად გაიზარდოს მისი უფლებები და გავლენები. გარდა ამისა, სტალინის ლენინმა დანიშნა ეროვნებათა საკითხის სახალხო კომისრად, რაც არის იგივე მინისტრი. ანუ 40-იან წლებამდე სახალხო კომისრის ტიტული ჰქონდა მინისტრს, იმიტომ რომ მინისტრი ეს არის ასოცირდება მეფესთან, ძველ დროსთან და სახალხო კომისარი ეს არის სახალხო საქმისთვის გამოჩენილი კაცი. რომელიც საბჭოთა რუსეთის სახალხო კომისარი არის იოსებ ბესარიონის ძე. და ის მის თანაგუნდელი არის სერგო ორჯონიკიძე და ვერსუს ამათ დგას ეს ქართული ნაციონალური კლონისტები. ორი უნდა იყოს, ხო? ერთი მხრივ ნაციონალური კლონისტები, რომლებსაც კავშირი აქვს ლენინთან და მეორე მხრივ ეს კალბიურო და სტალინის ცენტრი. ეს საკითხი, როგორც საერთო უძამ ზაქათალის საკითხი გადაეცა კალბიუროს და ორჯონიკიძემ, როგორც ქართველმა მიარა გადასწრეს აზერბაიჯანს, ხო? მე მაქვს ეჭვი რომ ეს ყოფილიყო ეთნიკურად აზერბაიჯანელი, ეს მომდევნო ხილია პირი. იგივე იყო ლორეს ოლთან დაკავშირებით, ну, ბატიგივე არა, მაგრამ ლორე იყო სამნაწილად, ჩრდილოეთ ლორე, რომელიც დასა საქართველოს შემადგენლობაში არის, ეს მარნეულის და პოლისის სამხრეთი ნაწილი, ცენტრალური ლორე, რომელიც რეალურად იყო სადაო ტერიტორია და სამხრეთი ლორე. ეს სადაო ტერიტორიაზე მიდიოდა საუბარი, ვერ შეთანხმდნენ ქართველი და სომეხი კომუნისტები და იგივე სერგო ორჯონიკიძემ გადაწყვიტა მათი საკითხი გადასცა რა სომხეთის ეს ტერიტორიაზე. თუმცა როგორც ვითხარით, 20-იან წლების დასაწყისში შედარებით თავისუფლება არის საბჭოთა საქართველოში, ან მაგალითად მომიხსნათ, ტარდებოდა ვინც დარჩენა ადგილზე, ეს აფუძნებელი კრედის წევრები, პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლები, სანამ დააპატიმრებდნენ ეს ხალხი მართავდა აქციებს. აი მაგალითად გარდაიცვალა ბოლო სამხედრო მინისტრი ან დამოუკიდებლობის საქართველოს ბოლო სამხედრო მინისტრი და მისი დაკრძალვა იქცა დიდ ანტისაბჭოთა დემონსტრაციად. ეს ხდება 21 წელს. ამ დემონსტრაციაზე გამოვიდნენ სიტყვით ხალხი ეს დევნილიელი და მაგრამ შემდეგ ისინი დააპატიმეს. 20 წლის დაბლში მაგალითად ჩამოდის საქართველოში, რა გასაკეთებელ საქართველოში პირველად ჩამოდის სტალინი. სოსოც ბაგრატიონი როგორც ან ბაგრატიონი როგორც მას ეძახდნენ. და ის გამოდის ძიგუბის კლუბში. ანუ ძიგუბე იყო ძიგუბე და ნაწალადები არის მუშათა უბნები და ძიგუბის კლუბი არის სადაც ამ მუშათა შეკრება ხდება. ხომ და გამოდის ძიგუბის კლუბში და ამბობს რომ მე საქართველოში დიდი ხანია აღარ მოსწორია, რეალურად საქართველოში სამყოფია 8 წელზე მეტი. მე დიდი ხანია საქართველოში არ მოსწორია და ამიტომ მოსანაცვლოდ გავაკეთებ რუსულად. ეს არის რეალურად იმედი, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან გასაოცარია და ასე წერდა კიდეც ქართულად, ანუ ლიტერატურულად არა, უფრო მას მიაწერენ უბრალოდ.
ეს ალბომი ხარკი მიხარდა ეს ამ ლექსებს ხოცერა ხოლექსებს ეტა და დედას რო დედამის მაგერ არის ოთა რუსული და დედასთან კორესპონდენცია და აკომპანიმენტი კორესპონდენცია კარგულად არის და ეს ციგნებზე ჩანაწერებიც რა ერთ ციგნებს უკითხულობდა და მარგინალურ შემთხვევებს აკეთებდა ციგნებზე შეიძლება კარგულად არ ხოლმე ეს ეს მინაწერები იგივე ხანდახან შემთხვევაში ბერიას ქართულად გადაულაპარაკებდა მინისტრს საფრთხეს და დროს მინისტრს საფრთხეს ძურწოდა ეთიკი კომპასის ციგნები აი ცნობილი რო არის რომ ძალიან დიდი ბიბლიოთეკა ქონდა სად არის ხა ეს ციგნები კრემშია რენის ბიბლიოთეკაზე ის ლენინის ეროვნული ბიბლიოთეკა ანუ საერთო არ უკავშირდება მოკლედ გამოვიდა სიტყვა სადაც მუშებმა აუკეთეს მათ ანუ დებოში და იყო ერთი ასეთი კაცი ისიდორე რამიშვილი რომელიც იყო დამოუკიდებლობის წევრი მას აუვარდა სცენაზე და სცენიდან ჩამოვარდა და როგორც სტალინმა მაშინ თქვა რომ თბილისი უნდა დაუთავდეს რევოლუციის ცხელი უთოთი. საერთოდ თუ რამისგან სიამოვნება მიმიღია, მე ამის კინესტიკისგან, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოგონებები მეგობრები არის ამ ისიდორე რამიშვილის. თუ თქვა აი, დიდი არის, ანუ მე ყოველთვის აი გადავდები ხოლმეს და კითხواس, რადგან ყოველ წავიდი კამპანიის ევროპელებში და გამაგრებულია ყოველთვის. ხო, მას მეკვეთა იმ ამბაზის ეგეთი ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ წერს ეს ადამიანი აფხაზეთს, მაგრამ თუ ციგნა 700 გვერდამდე და თვითონ და ანუ ეს გემრები ნაწერის კარგი მომარი ამ კარგმა მოასწრეს და ვინ იყო ისიდორე რამიშვილი? ისიდორე რამიშვილი იყო ადამიანი, რომელმაც 1900 წლებში სტალინს დაასწრო ორანგის აგენტობაში ბრალი. ითხოვდა მის პარტიისგან გარიცხვას, იმ სტალინს, რომელიც შეგდო სოციალისტური იყო და აგულად არ იყო მნიშვნელოვანი. მის აგენტობაში დაასწრო. ოხრანკა ეს არის აკადემიის რუსეთის უშიშროება. მოკლედ, და ეს კაცი შემდეგ დეტალურად აღწერს 20-იან წლებში თავის გადასახლებებს, ანუ რა დამარხა აი ამ წელს 20-იან წლებში პროგრამებში და ბოლოს 27 წელს 78 წლის კაცი გაიყვანეს და დაახლოვდეს. თვითონ ახლა სტალინის ფენომენზე ვისაუბროთ. თავისუფლება იყო შედარებით ეს იმიტომ რომ ლენინი რეალურად სოციალი არის სოციალიზმის პირველ ნახევარში და ლენინის გარდაცვალების შემდეგ იწყება ბრძოლა პიროვნებისთვის სადაც ერთმანეთს ებრძვიან ლევ ტროცკი ანდროშტაინი პროსტეგორა ლევ ტროცკი და იოსებ სტალინი ძალიან საინტერესო ფენომენი არის ბოლშევიკური პარტია რადგან მარქსიზმი, რუსული მარქსიზმი, სადაც რუსებს წარმოადგენენ უმრავლესობას, რუსულ უმცირესობას, რადგანაც უმრავლესობაში იყვნენ ყველაზე მეტი იყო ლიდერთა შორის ებრაელები და შემდეგ იყვნენ ქართველები. ნუ ებრაელები რატომ? იმიტომ რომ ებრაელები იყვნენ ურბანული massa, ანუ სოფლად ცხოვრობდა ხალხი არ არის ებრაელები. და იყვნენ ასევე უფლებო massa, რადგანაც მეფის რუსეთის ანუ დაგვარ იყო დისკრიმინაციული ებრაელებს არ აძლევდა უფლებას უფლებებს და ეს მარქსიზმი არის ურბანული კლასის ეს იდეოლოგია ხო ანუ მუშებზე გაკვლილი არის არ არის გლეხები საერთოდ გაკვლილი და თვალისწინებს გლეხების ურბანიზაციას ხო თვით გამოხატულება ებრაელებმა ყოველს აი ამ მარქსისტული იდეოლოგიაში თვითონ მარქსიც ებრაელი იყო ასევე ლენინის ებრაელი იყო აუს მეშოკების რუსი ლიდერი იული მარტოვიც ცენტერბაუმი ხოსები ეს იული მარტოვიც ებრაელი იყო კამენევის ინოვიევის სხვადასხვა და მეორე მხრივ ეს ქართველები რომლებმაც ორი ასპარეზი დაინახეს ამ იდეოლოგიაში ამ ბრძოლაში იმარჯვებს
სტალინი და აი ამ 25 წლიდან მეორეობა ლორალ 29-ლამდე აი სანამ ეს კოლექტივიზაცია და გაგულაგება არ დაიწყო მანამდე ვთქვათ ეს სტალინის ხელისუფლება კონცენტრირებული მსოფლიო არ არის ანუ 29 წლიდან ის იწყებს სრულად ერთი კაცის ხელისუფლების დამყარებას ბოლშევიკური პარტია ჩვენ განსაკუთრებულ სიანწლებში და მეც სტალინის როლსაც კი არა წარმოვიდგინოთ როგორც ერთიანი მონოლითი ის იყო არაერთი დილების განშემდგარი პარტია. სუსტად აი ამის ამისგან მონოლითის გაკეთებას ცდილობდა სტალინი, ეს იყო ის მიზანი და კიდევ ერთი მთავარი, რასაც ბოლშევიკები ცდილობდნენ, ეს იყო ახალი ადამიანის გამოყვანა. ანუ ადამიანისგან გამოყვანა ტერმინი იცი რა, იცით რა, ესე ტერმინები უარყოფა. აი ტერმინი იყო გამოყვანა ადამიანისგან, ხო? ანუ ეს არის ჭიანჭველა კარტერია არ ვიხმარო ჭიანჭველა ხო ადამიანი როგორც არ აქვს საკუთარი მე საკუთარი ეგო და ის მუშაობს თავშახრელი საერთო კეთილდღეობისათვის რომელიც არ ხსოვს არანაირი კითხვას არ აქვს არანაირი დაადებითი მოთხოვნა არანაირი განსხვავებული აზრი არანაირი ემოცია ადამიანი რომელიც მუშაობს საერთო სიკეთისათვის ხო ეს იდეა თვითონ ეწინააღმდეგება ადამიანის უნდობას, ხო? მარქსიზმი და კომუნიზმი სულად რეალური იქნებოდა ადამიანი რომ იყოს ისეთი რომელიც როგორც როგორის შექმნასაც ისინი ცდილობდნენ, მაგრამ ფიზიკურად არის ეს შეუძლებელი, სულად არის ეს ყველაფერი შეუძლებელი. თვითონ სტალინი ვინ არის? დაიბადა 79 წელს ქალაქ გორში, მაგრამ ეს გორული იდენტობა სტალინის ამ ორიდან არ არის ეს ადამიანი წარმოშობი. მამამისი ბესო ჯუაშვილი, ეს არის ჯუაშვილი. წარმოშობი იყო გორის რაიონის, სადაც მოიპოვა ჯავის რაიონის. ჩრდილოეთ მიმართულებით. არის ის სოფელი გერი. ასე ქვია სოფელი. აი ამ სოფელი გერიდან არის ჯუაშვილები წარმოშობი, არის ოცები. პრომეთეს, როდესაც სტალინის мама გარდაიცვალა, ის შეგდებოდა რუსეთის დროს, ის დაარეგისტრირეს საოფიციალო როგორც ოსანი. ანუ ეთნიკური კუთვნილება სტალინის მამის და იყო ოსანი. ნუ არსებობს ხოლმე ის მიმართულება, რომ სტალინი იყო თუ არა რეალურად მამამისი შვილი და მამამისი ძმოთი იყო და რეალურად დედამისი გადარჩა კომა. რეალურად ისინი რომ გადარჩენილი იყვნენ ამას დიდი ალბათობით. აა გააჩნიეს. მამამისი ამ ხო თქვით რომ წარმოშობით იყო სოფელი გერიდან, ბაბუამისი იყო სტალინის ბაბუა იქ გერში ცხოვრობდა და ეს საგვარეულო სალოცავი ჰქონდა და რაღაც, მაგრამ მამამისი დაბადებული და გაზრდილი იყო დიდლიოში, სოფელ დიდლიოში, აი ხა რაღაც ლიბოს ბაზრუსი ხოა, ხო, სოფელ დიდლიოში. იქ იყო დაბადებული და გაგდა. შემდეგ ეს ბესარიონი საცხოვრებლად გადავიდა გორში, სადაც მოეყვანა ცოლად ეს ეკე, ეგნატაშვილი. ეგნატაშვილი, გელაშვილი კაცო. გელაძე. გელაძე, ხო, ეკე გელაძე. ეკე გელაძე, ეკატერინეს გელაძე. და იქ დასახლდეს სტალინი ცხოვრობდა ოგა, როგორც მაშინ მას ოგა გერდა სოსელო. სოსელო, ანუ სტალინს აქვს სამი მთავარი ბევრი სახელი აქვს, მაგრამ ჯერ არის სოსელო, მერე არის ოგა და ბოლოს არის სტალინი. სოსელო სწავლობდა, ცხოვრობდა და სწავლობდა იქ. მამამისი მართლა იყო ალკოჰოლიკი, ცხენდა დედამისს, ცხენდა იმორ მამასაც. შემდეგ თვითონ კეკეც ცემდა სტალინს და როგორც ჩანს ამ ტრავამ გარკვეული რეცდივი მის ფსიქოლოგიაში
ამიასე მოაქნენ რომ შესწავლილია რომ ჰიტლერსაც ჰქონდა იგივე პრობლემა. მასაც ყავდა ალკოჰოლიკი მამა, რომელიც სცემდა მასსა და დედამისსაც, ხო? გარდა ამისა, ამ ადამიანს ჰქონდა სხვა კომპლექსებიც. მას დაემართა ეს წითელა, ციტრუსა პრობლემა. და ეს პლასები არსებობს მონალობა, მაგრამ ამის გამო ხდება იმ დროს ამის გამო ყველაფერი ძლივს გადარჩა, თუმცა სახეზე, მთელ სახეზე ჰქონდა, ნუ სურათებში ვერ ნახავთ ამას, საბჭოთა სურათებში პორტრეტებში ვერ ნახავთ, მაგრამ მისი ზედმეტ სახელი ასევე იყო ჩოკორა, რაც ნიშნავს ასევე ის პარალიზებული ჰქონდა მას ცალი ხელი, ბავშვი და ჰაიტონი დაეჯახა. ამასთანავე ეს ბავშვობაში ხშირად უწოდა მას ჩხუბი და ამ ქუჩიდანაც ნაცემი მოდიოდა ხოლმე მაგრამ იყო ძალიან კარგი მოსწავლე სკოლაში. და რასაც უშლიდა მამას სხვათა შორის მას უნდოდა მამის იყო მეცადე. ფასაცმელების ლოსანი და უნდოდა რომ იგივე პროფესიას გახდოდა სოსელო. თვითონ სოსელო წინააღმდეგი იყო და ეკეც, რადგან ეკეც უნდოდა რომ ეს გამოსულიყო მოდელი. ამის გამო შეიყვანა სკოლაში, შემდეგ მთელი სანაცრობოს ჩარჩი ჩადახული შეგროვებითა და სხვადასხვა სკოლა დაამთავრა გამოაგზავნეს სემინარიაში. სემინარია რა არის? მივალთ მაგრამ. სემინარია რა არის? ახლა არის სასწავლებელი, სადაც ანუ ერთადერთი სკოლის შემდეგი სასწავლებელი არის საქართველოში. და კავკასიის ტერიტორიაზე, საიდანაც გამოდიან მღელები და სახელმწიფო მოხელეები. ამ სასულიერო სასწავლებელი არის. დღეს არის ხელოვნების მუზეუმი, აი პუშკინის ბაღის კარლოდი პოლონეთიანი შეხვედრა. ხო, არა, არქვალას, არა, არქვალას სიგარეთაც. მაგრამ შეიძლება. ხო, არა. პუშკინის ბაღთან თავისუფლების მოედანზე. ხო, გოდი გზავრჩაობის მიკრო რომის გამოდავარო. ხო, ხო, ხო. ხო. ნუ ბარგი ისაცონ რა არის? იმას რა უყურებს? ეი, ოსანარი სკოლის შენობა. მოკლედ შეგროვეს ფული, მოაწყვეს ამ სემინარიაში დიდი შრომობრივითა და ამერვით და აქ დაემატა რამდენიმე კომპლექსი იმ. ამ სემინარიაში ასწავლოდნენ გლეხი შვილები. ეს იყო გამონაკლისი ფაქტობრივად. რამდენიმე გამონაკლისი იყო და ერთი გამონაკლისი იყო ეს. და დანარჩენი უკვე უფრო ფულიანები და შეძლებულები და ის რაღაცნაირად დისკრიმინალურად ნომდა აქ და თუმცა ორი წლის განმავლობაში ის იყო საუკეთესო მოსწავლე. ანუ ქრიალები, ხუთიანები ყავდა ყველაფერში ორი წლის განმავლობაში, თავჯახელი შრომობდა, მუშაობდა, მაგრამ ამ სემინარიაში ფაქტობრივად ისეთი კატეგორიული პიროვნები იყო, ანუ ადამიანის თავისუფლების წინააღმდეგ იმდენი პიროვნება იყო შეკრული, რომ იქ შესული ადამიანი ავტომატურად ხდებოდა პროტესტანტი, ხდებოდა რევოლუციონერი, ხდებოდა ათეისტი. იქიდან მორწმუნე ძალიან იშვიათად, რომ ვინმე გამოსულიყო, ხო? აჯავრებდნენ, კათოლიკური სკოლებიდან ისიგივე. და ის ორი წლის თავზე ხელს იღებს სწავლაზე, თან გარემო იქმნება ისეთი, რომ იქ არიან რევოლუცია, ანუ რევოლუციით და მარქსიზმით დაინტერესებული ხალხი, თან ამ წრეს მიეკედლა, თან უნდა რომ თვით გამოხატულება ყოლოს, ხო, ადამიანს. და ის ფიქრობს, რომ მისთვის თვით გამოხატულების საუკეთესო საშუალება იქნება აი ამ რევოლუციურ გზას რომ გახდოს. რეალურად ის
ჯერ სტალინი მაშინ სოციალომი მივიდა ილია ჭავჭავაძესთან როგორც პოეტი და ის წერდა ივერიაში და ილია ჭავჭავაძე უკვდა გალერეებს. შემდეგ მივიდა ნოე ჟორდანიასთან და უთხრა რომ თქვენთან ერთად მინდა მუშაობა. ნოე ცოტა არასერიოზულად მოეპყრა ამ ადამიანს მისი ამბიციისთვის არასერიოზულად და როცა მარქსიზმის თეორიაში გამოკითხა, უთხრა რომ შენ კიდევ რაღაცები გაქვს ასაკითხე, ესენი წაიკითხე და შენ მიგაბუნდი. რაც სოციოლოგი იყო შეურაცხყოფა და არასდროს აღარ დაბრუნებულა შემდეგ მოესთან, გადაიკიდა მათ ტრას და უფრო მეტად როგორც ვთქვით, ისიდორე რამიშვილი ეს მეშვეობით კაცი იხოვდა მისი პარტიიდან გარიცხვასა და გარდაცვალებას. როდესაც ბანკის ეთნოგრაფია სოციალ-დემოკრატიულ პარტიას რუსეთის მასშტაბით ჰქონდა გადაწყვეტილება მიღებული, რომ ტერორისტულ აქტებს ამბობ უარს, თუმცა იმან ლენინის ვიზირებით პარტიის გადაწყვეტილების წინააღმდეგ განხორციელა ეს ტერორისტული აქტი და ამისთვის ცალკე იწყობა შემდეგ პარტიიდან გაძევება. მოკლედ, საქართველოში ის ვერ გახდა ლიდერი, ვერ გახდა წარმოსაშენი პიროვნება და გადავიდა ბაქოში სამუშაოდ. ბაქოში გოსერბოს ჰქონდა მეტი დასახლება რენდენი, თუმცა ბაქოში ეს არაერთხელ დაიჭირეს და გადასახლეს, რვაჯერად გადასახლებული. მე რომ წავიდე შეიძლება ის ვაჯერ არის გადასახლებული, თუმცა მეფის რუსეთის, როგორც ასეთი მთავრობა, კარგად, მეფის რუსეთის, მეფის რუსეთის განსხვავებით საბჭოთა კავშირისგან იყო კანონის ქვეყანა. ან შეიძლება კანონი ყოფილიყო უსამართლო, მაგრამ კანონი მოქმედებდა, ხო? აქ კანონები საბჭოთა კავშირში გაცხადებული ლიბერალური იყო, უბრალოდ სასამართლო იყო ჯიბეში, ხო? საბჭოს მეფის რუსეთში მსჯავრდებულს, თუნდაც პოლიტიკურ მსჯავრდებულს თავისუფლად შეეძლო სასამართლო პროცესში მოეგო ხელისუფლების და ასეთი შემთხვევები ხდებოდა და არც ისე იშვიათად. როდესაც ვამბობთ, რომ ვაჯერები გადასახლებული, როგორი იყო ეს გადასახლება მეფის რუსეთის როსტო, ანუ ჩამოხრობა ადამიანის ყოველ იშვიათი ძალიან და გადასახლება იყო მაქსიმუმ 5 წლიანი ხოლმე და ეს როგ ასახლებდნენ გულაგში კი არ ასახლებდნენ და პატიმრობაში და საავადმყოფო შრომაში. არამედ ასახლებდნენ უბრალოდ ციმბირში, რომელიცაა სოფელში, რომელიცაა რაიონში, ხო? აქა გარბოდა ხოლმე სტალინი და ზუსტად შემდეგ აი თუ გადავხედავ რა ხდება რა როგორ აწყობს გულაგების სისტემას 30-იან წლებში სტალინი, დავინახავთ, რომ აი ზუსტად აი ის შეცდომები ლაზერიკა, რასაც ჰქვია უსულო გეპები, რაც ჰქონდა მეფის რუსეთის რეჟიმს, აი ეს გეპები შეავსო, რომ არავის გამეთავისუფლება არ ეძლევა. ანუ სტალინის გულაგი უკვე ეს არის ჩაკეტილი დახურული სისტემა, სავალდებულო შრომი, შეხედულებები, ზედამხედველობის ყველაფერი. და მე ის უცებ უბრალოდ გასახლებდა იგი უნდა გეცხოვრა პრობლემა და ხელფასი ფიქრობს მინუსის რომ შენ თავი გაგეტანა, ხო? ვაჯერი ყოველ გადასახლებული გამოიქცა, ნუ ასე უნდა ჯორები რომ როგორ ახერხებს ეს კაცის წარმატებულად გამოქცევას, ხო არ არის ოხრანის აგენტი, ამაზე დაბრუნდა მუშირება აზრები. თუმცა ამას არანაირი ნიადაგი არ აქვს, რეალურად ალენი უკვე აგენტია. ის 1910 წლიდან ფაქტობრივად 11 წლიდან უკვე არის ლენინთან და მასთან ერთად მუშაობს, მისი გუნდის წევრი არის და ერთადერთი ქართველი არის, რომელიც ლენინის გუნდის წევრად შეიძლება ჩაიყვანოს. და მას მის ფსიქოლოგიაზე კიდევ ამ სისასტიკეზე გავლენა მოახდინა ერთმა ძალიან დიდმა ინტერგაციულებმა, რაც ფაქტობრივად ასეთ ბოლშევიკის პოლონელი წარმომადგენლის ბოლშევიკის მალინოვსკის მალინოვსკი იყო ერთ-ერთი ლიდერი ბოლშევიკებისა, რომელიც ყოფილა სახელმწიფო სათათბიროს წევრიც, ლენინის მარჯვენა ხელით. სინამდვილეში ეს კაცი იყო ოხრანის აგენტი და მისი ხელფასი უტოლდებოდა ფაქტობრივად შინაგან საქმეთა მინისტრის ხელფასს. ანუ ყველაზე ძვირფასი, ანუ ასეთ მაღალ ხელოვნებში მოახერხეს აგენტის აყვანა და მისი ხელფასი იყო, ანუ დაუმჯდა ძალიან მაღალი ხელფასი, ხო? და ამ მალინოვსკიმ ბოლშევიკური პარტიის მთელი ცენტრალური კომიტეტი დააჭერა და ბოლო ვინც დააჭერა ეს იყო სტალინი.
1915 წელს და როდესაც მენშევიკებმა 1912 წელს მასის რეკვესტო ეს არის აგენტიო სტალინი გამოვიდა პირველი დაქოცავ მე ასეთ კაცზე როგორ ვედა ასეთ კაცის მასა ორ წელიწადში ამ კაცმა დააჭერინა სტალინი და ეს ყველაფერი შემდეგ უკვე 1918 წელს გაიგო სტალინი როცა ეს ანუ ხელისუფლებაში მოვიდნენ ეს არქივები ნახეს ამ ალინოვსკის საქმე ნახეს მანუსკრიპტი შემდეგ დახვრიტეს, მაგრამ ეს მიდობლობის მომენტი ხო? ეს კაცი აღარენდებოდა უკვე აბსოლუტურად არის. სტალინს უკვე შემდეგ რეპრესიების თვალსაზრისით, ახლა ერთი ამ როლი კითხა ლექსის დასაწყისში, ახასიათებდა ასეთი რამ. რომ ფაქტობრივად ყველა თავისიანი დახვრიტა, თითქმის ყველა თავისიანი, მისთან ერთადაც ის იბრძოდა ვისთან ერთადაც მოვიდა ფილტროვაში და ვისთან მასზე წვლილიყო და პოლიტიკურად მიზეცილებოდა რამეში. აი მაგალითად ბუდუნ დივალი იყო ამ ქართველი ნაციონალური პოლიტების ლიდერი. და სტალინის ფილტროზე ქონდა პრობლემა, როცა ის დაიჭრა 1908 წელს ბაქოში და ბუდუნ დივალი შეისვალა ხოლმე მხრეზე, ეს ერთ ფორტოში გაქონდა იმას, საკანს, სადაც 150 კაცი იყო 50 კაციან საკანში და ვაშე ეს უკვე გუგუ შეიცვალა ხოლმე მხრეზე და გააფინებდა თავზე საკანში და ასრულებდა ხოლმე. ეს ბუდუნდივანი 1930-იან წლებში მან წამოიღო. 39000 კაცის დახვრეტაზე ირადად მისი ხელმოწერა არის. ანუ ის კი არა რომ რამდენი და ბევრი დაიღუპა კაცები, რომელი და მილიონები ეს გერმანოვის რაზეს პოლორედაც უკრაინაში მოხდა და მთლიანად ელიტა იყო გასანადგურებელი რა, ანუ სხვანაირად მოფიქრავთა, ვინც კი ვისაც რამე ქონდა კავშირი ასულში, ამ მოქმედებასთან, ამ თავისუფალ სამეცნიერო მოღვაწეობასთან, ან სხვა სხვა და სხვა, ანუ უნდა წარმოსულიყო და სამხედროები სხვადასხვა. ისინი სამოქალაქო ომში იყვნენ, ყოფილი იმერის რუსეთის გენერლები და შემდეგ საბჭოთა გენერლები გახდნენ, ესენი ყველა დაიხვდნენ. ფინეთის ომში რატო გაუჭირდა რუსეთს ძალიან? ფინეთში დაამარცხა საბჭოთა კავშირმა ნახევარი წლის განმავლობაში. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ამის ის იყო, რომ ძველი გენერლები იყო ფინეთის დახვრეტიდან მას უნდა რომ გენერლები ყოფილიყო მთლიანად ახალი თავობა საბჭოთა გენერლები და არა ყოფილი მეფის რუსეთის გენერლები. ოლუმერთან დაპირისპირებული მაგალითად საქართველოს ხაშევსკი როგორც ის მონაში ძალიან სამართლიანობა ეს ისე ყველა 1920 წელს საბჭოთა კავშირი საბჭოთა რუსეთის პროსურა სამხედრო ატაშეები წავდა პავლე სიგინი იყო მეფის რუსეთის ყოფილი გენერალი რომელიც შემდეგ მან დიდი საქმე გაუწია საბჭოთა რუსეთს თუმცა 27 წელს ეს კაცის დაფრინდა ახლა საქმე რაში იყო? აი მაგალითად ანუ რადგანაც ვთქვათ ოჯახს ამბავი ამიტომ თვითონ აი ძალიან ფალმათები მაგალითი არის ანუ ეს თემა უფრო ფსიქოლოგიურად შევისწავლე ჩემი მეუღლის დიდი ბაბუა იყო ძველი ბოლშევიკი აი ზუსტად სტალინის თაობის სტალინზე იყო 4 წლის უფროსი 1923 წელს და ნუ ამ კაცმა აი უნივერსიტეტის სასწავლებელს მოხდა აი აჯანყება რომელსაც ხელშეკრულება 1923 წელს უნივერსიტეტის სასწავლებელს და ეს თავს ეს იყო მეთაურ ეს ივანე ჯეჟევალა აი ეს ფეხბურთელი იყო თუ იცით ჯეჟევალა კაიოს აიჯანის ფანეთად იყო როგორც ეს ნაკრები იყო იყო აიჯანის ჯეჟევალა ან ცნობილი ფეხბურთელის გაიო ჯეჟევალას ლამარიკას ივანე ჯეჟევალა და ნუ 27-21 წლების მანძილზე იატაკის შემოგროვაში იყო საქართველოში ანუ მანამდე ბოლშევიკი იყო და ასევე რევოლუციონერი და 23 წელს დაიწყო განაცემა სერიისა და 5 ტომიანი არის რევოლუციის მატიანი სადაც ეს ყველა ძველი ეს ბოლშევიკი გამოსცემდა თავის მოგონებებს რევოლუციაზე და
აი ამ 23 წლის ცივილობ წაიკითხო 23 წლის აი ყველას მოგონება ხო ასე და ფიგურებს სტალინი ფაქტობრივად ანუ ის რევოლუციის წარსულში არ არის ანუ შეიძლება სახსენები ყავს მაგრამ როგორც რაღაცა ლიდერი მნიშვნელოვანი კაცი რა რაღაც გადამწყვეტა ასე და ესე არ წაი მაგრამ ეს იუანე ჯეჯელოვა ამბობს სტრაუსის რომ ბატუში როლი ყავს რევოლუციის საქმიანობაში რომ ლიდერები იყვნენ ესენისე და ასახეთ რამდენიმე ლიდერს და იქვეო, ანუ როგორც რიგის წევრად დადიოდა ხოლმე ყობა ჯუაშვილი. 30-იან წლებში შემდეგ უკვე ყველა ძველ რევოლუციონერს დაევალა ხელახლა დაწერა ყოველთვის. და 35 წელს 35 წელს ივანე ჯეჯელავა წერს, რომ აი ბათუმში ეს იყო ყველა და ამის გარეშე რა არაფერი არ იყო და რაღაც საუბრობს რა ერთი ადამიანის დაწერა ვერ აღვიქვა ამ ორტეის ხო 35 და 35 წელს მაგრამ ეს ხო გვიან და გვიან თავს უნდა დაეწერა ეს 36 წელს ბერიასთან იყო კაბინეტში ივანე ჯეჯელავა გამოვიდა კაბინეტიდან და თავი მოიკლა ხო ანუ ოჯახი გადაარჩინა იმიტომ რომ რო დაეხუტათ შემდეგ ოჯახი იქნებოდა ფრეს შვილი და დაბრალ ამის აგენტობას და აგენტობას და რა არის ამისი მიზეზი? აი მაგალითად ყველაზე ახლო კაცი აბელენი ხო? რომელიც ხო მაგალითად დიოქტრული იყო და სტალინის ახალგაზრდაში პოლიტიკაში თვითონ კარიერა ამ ანტისტალინის პროპაგანდის საკუთრება კაკუ პოლიტიკაში არეულობა ზედა პროპოსოში თუ მაგრამ პირველი დასუსტა აბელენი აი ამ რიტა დაღა რო ეს ყოფილი მესიჯი რო აბელი არ არის აბა სხვა რა სხვა მაგრამ იყო ასეთი კაცი სერვერზე პარტნიორი საერთოდ ხარ რომელიც ყველა ანტისტალ ანუ ბოლშევიკი იყო ეს მაგრამ ყველა ანტისტალინისტურ კოალიციაში იყო ეს კაცი და ერთ-ერთი მოთავე მაგრამ სერვერზე ხავთარაძე ციხიდან გამოუშვეს და 46 წელს რუმინეთში ელჩატაც გაუშვეს. მოკლა თავში წიგნი 60 წელს და რა. ხო? იმიტომ რომ ეს იყო მეორე მესიჯი. რომ სტალინი ამას პიროვნული დამოკიდებულების გამო არ წერს. ამ საშუალებელი თეისები იყო, მაგრამ რეალური ამწავალი წერტილი ამ დას იყო. შემდეგი რომ არავის არ უნდა ეცოცხლა ისეც, რომელსაც ახსოვდა რომ სტალინი არ იყო ლიდერი. სტალინი იყო ერთი რიგით მოღვაწე. და 30 წლებიდან იწყება ეს მითოლოგია, ხო? რომ სადაც ლენინი იყო, ყოველთვის სტალინი იყო. აკრო ეს ყველაფერში მჟავნდება რა თქმა უნდა ისტორიოგრაფიაში. ნახატები იხატებოდა, ლექსები იწერებოდა ამ მითოლოგიაზე, რომ აი 1102 წელს როცა დიდი კაფეცო მოხდა ბათუმში, მუშების და როჩილდების ნავთობის ქარხანაში, ნავთობ გადამუშავებულ ქარხანაში, აი იქ იყო სტალინი ლიდერი, ეს ყველას უნდა დაეჯერებინა, რომ სტალინი იყო ლიდერი. 36 წელს ბერიას სახელით, რეალურად ბერიას ეს წიგნი ახლა არ დაუცემია, მაგრამ ბერიას ავტორობით გამოიცა ბოლშევიკური პარტიის ისტორია და ამან მოახდინა სისტემატიზაცია აი ამ ნარატივისა. იმის მიხედვით რომ ყველაფერი და ვისაც რამე სხვა ახსოვდა ის სოციალური აღმო მაგრამ მეორე მხრივ სტალინს კონდა პოლიტიკის გარე გარკვეული ადამიანური მომენტი. და როგორ გაფილტრეს ამ ინფორმაცია? თუ კაცი არ უნდა ყოლა ისეთი. ანუ ისტორია მე როგორ რეალობა როგორ გამოარჩიეს, თუ არის კონფლიქტი პოლიტიკა. სამხრეთ პოლონეთში დაცული რა პრობლემა. მაგრამ თვითონ ეს სტალინისტური სტალინიზმის შესწავლა სამხრეთ ხალხთან დაისალენ ძრე არის ჩვეულებრივი სახელმწიფო რამე. ის რომ სტალინმა ბერიას ელაპარაკა კურში რაღაც ან კაბინეტში რაღაცას შეტანდა, რომელიც ფურცელზე არასდროს არ გადასულა, ამას ვერ ნახავ. მაგრამ ის რომ ესენი უნდა დაეკუტრონდა არის ამის დაუბაზე ჩვეულებრივი დოკუმენტები სტალინის ხელმოწერეთებს, ხო მათე ამას როცაც ვერ გაერთიანებ, ის თქვა ვინ იყო სტალინი იმის დროს, რა ქვია, ვებს უცოდ ეს დროს ეს თქვა ოხანა აწარმოებდა აღწერას ვირას აკეთებს ვინ რასაფრთხეს შემქმნელი არის. მე გარდა ამ ხალხის ამ საბჭოთა კავშირში ცხოვრობდა, ხო? ანუ სპანერად მოფიქალებ, გავიდნენ ქვეყნიდან.
იქ დაიწერა უამრავი მემუარები. აა დოკუმენტები რატო აღარ Мексикаში მოკლა, ანუ რამიშვილი პარიზში მოკლა, მაგრამ ყველა კონსულტაციაში ვერ მოკლა და უბრალოდ მაგრამ მისი ამბიცია იყო, რომ მის სიცოცხლეში ყოფილიყო აი ეს ნარატივი, სადაც სტალინის ერთადერთობა, ერთადერთობა იქნებოდა დადასტურებული და ამას ეხლა ამას და გაუძლო. ხო, ადამიანური მომენტებს რა შეიძლება? ერთი ბოლო ადამიანური მომენტი მის ცხოვრებიდან არის ეს სწორის გარდაცვალება, პირველი სწორის გარდაცვალება, ეკატერინე სვანიძის, რომელიც 1907 წელს გარდაიცვალა ტიფით ბაქოში, ანუ მოიყვანა ცოლი რეალურად, შეეძინათ ბავშვი და წაიყვანა ბაქოში საცხოვრებლად, თუმცა ის გავიდა და კვირებდა სახლში არ მოვიდა, ანუ სტალინის. იყო ჩართული თვითონ რევოლუციურ საქმიანობაში, შემოვიდა 2 საათი დასაძინებლად. ანუ ცოლშვილი მას არ ყავდა რეალურად, ხო? ეს ქალი როცა გარდაიცვალა მის გასვენებაში, მის დასაფლავებაზე კრიზი დაემართა ჩახტა იმაში, ანუ გუბო ჩადეს მიწაში, ჩახტა იდა, საფლავში მიკინებდა, შემდეგ ამოვიდა და ერთს მიწა, ამის დღეს ერთად ამსის მოგზაურები დავრიშევის, დავრიშაშვილის. და ეს კაცი ანტისტალინისტი იყო მე და არ მოიგონებს და ამ შემთხვევაში მასზე პოზიტიურ ხარიმდო და ამაზე როგორია. ასე მითხრაო რომ ჩემი ცხოვრება ამან წაიყო, ამ ამით დაგვარდაო, ხო? ეს კაცი მეერე არ მიახვიდა. აა არის ემიგრაციაში სწავლა საფრანგეთში. ის შვილი ნანო ხო, ის შვილი, ეს შვილი ან დას საფლავების შემდეგ ნახავ უკვე 21 წელს ვარდები. უკვე გაზრდილი 14-15 წლის ბიჭი. იაკობი, ან პირველი ცოლის გაროშულება. იაკობი ვაშვილი. და შემდეგ ამ შვილთანაც ძალიან დიდი ურთიერთობა ჰქონდა. იმდენად ცუდი რომ ის თვითონ ყველა მიყვარდა და ზამანი ისროლა ამან რეპლიკა გაიგეს, ანუ აბერ გაიმხა თუ რაღაცა, დაიჭრა თავი. და იმდენად უნარო ხარო, რომ სწორად სწოვას არ შეგიძლიაო. და ნუ მე შემდეგ ეს ცნობილი ფაზა, რომ როცა ეს თქვა ჩავარდეს იაკობი ჟერმანელისტას, ავაზობენ ამ მარშალ პაულიუსში გაცვლას, ეს მარშალ პაულიუსი იყო გერმანული ჯარების სარდალი სტალინგრადის მიმართულებას და ნუ არ გაცვალა შვილი, იმიტომ რომ ჯარისკაცი ლეიტენანტის პოსტზე არ გაიწვიეს მარშალში. ნუ ესეც პროპაგანდის ნაწილად აქცია მან და თქვა უნდა. და ასევე ქონდა ასეთი მომენტები, ხო? ის ასკეტურად ცხოვრობდა, ანუ მას თვითონება არ უყვარდა. მეორე მსოფლიო ომისას იმდენი თანამდებობა დაიკავა, ანუ საქართველოს კავშირის გენერალური, კომუნისტური პარტიის გენერალური მდივანი თვითონ იყო, მისთა საბჭოს თავმჯდომარე თვითონ იყო, უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე თვითონ იყო, გენერალის სიმუსი იყო და ამ ყველაფერ ძალზე ხელფასები იყო. ხო და უროდელო დიდი თანაც, რომელიც ამკად არაფერში არ ჩერდებოდა. და უზამდა ნაწილს დედამის, ნაწილს ახალ მეგობრებს, რომლებიც პოლიტიკაში არასდროს არ გარეულან და ამ ბავშვების მეგობრებზე არის საუბარი, პოლიტიკაში არ გარეულან და მისთვის სახლში არასდროს არ შეუძლია. ასე რომ მან ფულს შუქრიდა ხოლმეში, რაც აძლევდა, მოიკითხავდა, მაგრამ ის მეგობრები, რომლებიც თუნდაც ბავშვობის სიმართლე მაგრამ თუმცა პოლიტიკაში გაერენ, იმათამი სრული დაუნდობლობა იყო, ხო? ანუ ეს ორი დიდი განსხვავებული მომენტი იყო. რაღაცა სტალინი არ ჩამოსულა დედამისის დასაფლავებაზე, იმიტომ რომ ის არ უნდა წარმოჩენილიყო როგორც შვილი.
ადამიანი, რომელსაც ოჯახური სისტემები აქვს ან რაღაც ასე. Მაგრამ კეკე რეალურად დაკრძალეს, ну, დღესაც ხაზმერაზე არის დაკრძალული, და ამ პერია იყო მაშინ პირველი მდივანი საქართველოს კომუნისტური პარტიისა. Да, ეს მოხდა იმ მოტივით, რომ დიდი ბელადის მშობელი დაიწალა იქ, როგორც თვითონ სტალინმა უთხრა თავის პარტიას Светлана Сараженко, Мичкомис, Вичкомис, Васяс, Джубашвис. Ром, Сталини арц мама шени арарис, Сталини арц деда шени смари арарис, Сталини арис русетис тлиерева. О, ес о имиджи, имиджи ромосат, ес икмита. Узамас, уорда хому, ам картун культура, საკუთრ კონდა გასათობ გადაცემული დამოკიდებულება ფანჩარაცავის სახელოს უფრო უყურებდა ყველა ფილმს რაც საქართველოში ცენტრალურ ფილმს წარმოებდა ხო ანუ ჯერ ირადად მასთან გაიგდა ცენზურას ფილმის შემდეგ გაბოს გიორგის ალბათი ხო მის დაბადებით გადაიღეს და ასევე კეთდა კონტაქტის დაკონტარი გადაგებული მაგალითად ტალენტს ჰქონდა ისეთი რამ რომ არცერთ ფილმში არ დაყოფილიყო კონსერვატორი იყო მიუხედავად იმისა რომ თვითონ საყვარელ ყოველდღიურ ცხოვრებაში აი ამის სექსუალური ცხოვრების საჯაროები მსმერზე თუნდა კოსმის დონეზე არ შეიძლება იყოს წარმოუდგენელი სერვისი სექსი არ ნამდვილად გარდა ამისა თუმცა ის ქმნიდა სახელმწიფოს, სადაც მას ალტერნატივა არ უნდა ყოლოდა. ანუ პირველი ცვლილება, რაც გააკეთა, ეს ძველი რევოლუციონერი, ანუ ერთი მხრივ რომ არავის არ უნდა ხსოვნებოდა ვინიკო სტალინი, იგი გამოსავალი წერტილი, მაგრამ მეორე მომენტი, რაც გამოსავალი წერტილი ამ ცვლილებისა იყო ის, რომ ეს ხალხი ორჯონიკიძე, კომუნისტები, ეს ტიპები იყვნენ პროფესიონალი რევოლუციონერები. მათ სწორედ ბომბის სკოლა, მათ სწორედ მაუზერის ხმარება, მაგრამ სახელმწიფოს მშენებლობა რეალურად არ იყო. უნდა წარმოსული იყვნენ პროფესიონალი კადრები. და აი ეს თაობა იყო ბერიას თაობა. ბერიასთან ერთად მომისდა. თუ თქვა საბჭოთა კავშირში მიმოიწვიეს, რომ ბერია იყო ასომობა დიდი რეპრესიები გაატარა, ეს სულებია. ბერია დიდი რეპრესიები გაატარა საქართველოში და არა ანუ ბალტისპირეთში კიდევ პერიოდი გაატარა, მაგრამ 27 წელს როცა რეპრესიების წელი, ხო? 27 წელს ბერია არის საქართველოს პარტიის გენერალური მდივანი, როგორც იადუდა იყო მაშინ. დიდი. და ნუ ზერჟესკი მან ესე იგი 28 წელს გადადის ეკავადეს შეფათ, ანუ შინაგან საქმეთა მინისტრად მარტივი ბერია რუსეთში, იმაში საბჭოთა ცენტრალური მთავრობის, სადაც რეპრესიების ძირითადი ალბათ გადავლენილი რა. ბერიას ნაციონალიზმზე შედათ არის ხოლმე საუბარი, რაც გარკვეულ ძილად არის სიმართლე. ანუ ერთი რაც გააკეთა ბერია 21 წელს, ახალ ფაქტურად გამოყოფილი ამაზე შეგვიძლია საუბარი, 31 წელს მან პირველად გააკეთა ახალი ანუ აპოლოგიური როგორც შემოვიდა საქართველოს და რომ ნახოთ მაშინდელი ქართული ისტორიოგრაფია, ანუ შუა საუკუნეების ისტორიოგრაფია იქნება მაშინ. ქართველები როგორც ყველაზე წარმოჩენილი, ყველაზე ისეთი ღირსეული ერი, ისე არის თქვა საქართველოს ანალოგში, ეს პოზიტივისტური ისტორიოგრაფია რაც მომხდარა მაშინდელი პერიოდის არის. ბერიას მითითებით კანდიდ ჩარკვიანი აგელა შარკვენის მამა, რომელიც ბერიას შემდეგ იყო საქართველოს ლიდერი. ისიც ცდილობს მოლაპარაკებას საქართველოს შემოერთებაზე, სოჭის შემოერთებაზე, ლორეს შემოერთებაზე. ესენი არ გამოდის, იმიტომ რომ ესენი ეს პროვინციები დაიჭირეს, თქვა აზერბაიჯანელებმა, სომხებმა და რუს
სამა მაგრამ ის არულად დაიმორჩილეს აი არისია მაგათაც ინვესტორები კოგორზაიონი გაიგრაფა კოგორზაიონი შემოვერთი საქართველოს რა ზაქელის საქართველოს რა მაგდელი საქართველოს ან ხაბარდო ფაქტობრივად ხაბარდო საქართველოს შემოგვეშებას შემდეგ გაიყვანა ხელახლა იმ ბუშოვმა ახალიცო ჩაასახლა ალბათ და თავის საქართველოსთან ანუ როგორ ხალხი ახალზე ჩაასახლა იმანა ჩაძინა ესეც ეს დინებები ხო დემოკრატიული ექსპანსია იგი ხუხორის მიმართულებიდან ზენ გაასახლეს იმერლებ და რაღაცები ჩაასახლეს შეჩენი ცუდა და ეს უთუთა შეჩენში ქართული რაღაცა ეს საგეთ აკასეთ რომ საუბრობთ მაშინ გვეხება ან თუმცა დავუმე თუმცა თუნდა გადავაცხადო ხა 10 ფუთი მაქვს ეს არის სტალინისტური რეჟიმი, სტალინისტური რეპრესიების ეპოქა, ხო? და დანარჩენი საფრთხეები ცოტა მოას, უფრო დაუსრულებლად შეიძლება სტალინისტური საუბარი. სტალინმა შექმნა ნაციონალიზმის ის ტიპი კონკრეტულად საქართველოში, რომელიც ბევრი ელემენტი დღესაც მუშაობს. აი მაგალითად რომ ვიტრათ სტალინს აი რატო ამიტომ ეს ხანტარია ევროპთან ერთად ხო როგორც სამსაგებია ხო ვარკონელზე მარტარიალურად შენ ხოთ მოხდა რომ ერთი რუსი იყო და ერთი იყო ქართველი ხო აი თორემ ქართული წავის რატომ დაარქვა სტალინმა მაგალითად ბაგრატიონი ამ იმას პეტროს არა анти фашистов это тало операция რომელიც ბელარუსის ფონტიდან განავითარა მან ფას ფაზა ბაგრატიონი იყო რაც რომელიც ასახელა რუსული ხმალი და ის საკუთარ ამ ეთნიკური წარმოშობის ქართველი რომელიც რომელიც რუსეთის იმპერიის საზღვრები გააფართოვა ხო ანუ საკუთარ თავს ხედავდა ამა ბავშვი ის რომ ქართული ენდობა დაუბა არა თუმცა ეს იყო ასე ვთქვათ კულტურული იდენტობის ერთში და თავის ანუ მას სჭირდებოდა ქართველი როგორც ინდივიდი ყოფილიყო მაღალ დონეზე რადგანაც თვითონ იყო აი ამ ინდივიდი იყო ამ ინდივიდთან თვითონ აპირებული გამიგე Да, я приглашаю за секундарию, там есть просто ихнеба, а есть нарративы, что картолеби варт полазе ничереби варт, полазе селебор, полазе магарин, рублевый варт, сватасва. Там есть просто ихокеба, а есть идеология, хо? და ქართველისთვის სტალინი ნაციონალიზმის გამოხატულება იყო. ხო, იმიტომ რომ ანუ ეს პატარა ერმა ყველა დიდი იდეოლოგია იყო და ამის გამოძახილიყო ის რომ 56 წელს დესტალინიზაცია რო დაიწყო უშოვა თბილისში ჩატარდა 9 მარტს აქცია რომელიც სტატუსს წარმოადგენდა ან პოსტსტალინისტურ საბჭოთა კავშირში მასობრივი სტიქიური გამოსვლა მოხდა სტალინის კულტის დასაცავად ხო და გამომდინარე ამ ყველაფრიდან ამ ნარატივიდან რაც თქვა ქართველებს აფცელებდა რაც საბჭოთა დაწერილობა იყო სტალინი ერთა და მეორე მხრივ ეს ორი ადამიანი პრესალდა ბუშოვს ხო ქუშოვის დამოკიდებულება იყო ანტიქართული. საქართველოს ქუშოვის ელიტა. ქუშოვი ეს ხდებოდა. მაგალითად ის პერიოდულა თოთა დაახლოებულა ხოლმე და ურეკავდა ვასილ ჯავანაძეს. და ეს ვასილი ხო? ვასილი ჯავანაძე. არა, ეგ და ეს ქუშოვი და ბრეჟნევთან ხო, მაგრამ ბერიას ეშინოდა ყველას.
მთელი სისტემა, შუკოვი, მაშალიკოვი, ხრუშოვი, მალენკოვი, ეს ყველა გაერთიანდა და ამის წინაპრად დაიჭირეს და იქვე მალევე დაპირდეს სახელმწიფო ხალხისთვის. და შემდეგ რეალურად ყველაზე სუსტ რგოლს, ის ყველაზე ისე კაც, რომელსაც არ ფიქრობდნენ, რომ რამე ხელისუფლება ჩაუვარდებოდა ხელში, დარჩა საბჭოთა ხელისუფლება და რამას შემდეგ კარიბის კრიზისი და 1000 უნდობა გამოიწვია ამ კაცის უნდობის ჟური აზრები ქონდა თავში. ვენახი საჩეხვა, მის მაგურად სიმიძის დარბა. აზრების დასახლებას ხონდა ჩვენ. ხო და ურეკავდა ხოლმე პერიოდულად ჯავანაძეს და ეუბნებოდა, რომ შენ ქართველები ხონდა გადაასახლო. ხო, მეგრელთა საქმე გამოგვიჩა კიდე. მეგრელთა საქმე რაში მდგომარეობდა, ну, ბერია, როგორც ქართველებს უშველია ხოლმე და მეგრელებს კიდე უფრო. მას შორის მოხდა თავისი კლანი. ძლიერი კლანი, რომელიც შორის ყველა მეგრელი მაინდამაინც არ ყოფილაძეს ხოლმე. უხაძე. აი მაგათ ბერიას კლანი გაგიდება, ცი. ვასეთი ბეგანოზობეს კაცი იყო, რომელიც იყო ისეთი ჯერ იყო საბჭოთა 39 წელს მოლტორებატის პარტიზანი და საბჭოთა აღერსა და საბჭოთა კავშირსა და ფაშისტურ გერმანიას შორის ხო და ამ პაქტის შემდეგ პირველი ელჩი იყო იმის საბჭოთა კავშირის გერმანიაში. და შემდეგ გადაიყვანეს ლიტვაში საბჭოთა კავშირის ელჩად და სწორედ დეკანოზოლმა, დეკანოზიშვილმა უზრუნველყო ლიტვისა და მთლიანად ბალტიის სახელმწიფოების გასაბჭოება. უნდა ფონი ალექსანდრო. ო არიცნა სოციალისტთა საბედნიეროდ უნდა ითქვას, რომ ლიტველები და ბალტიელები ამის ქართულთან აფილირებას არ ახდენენ და არც ალიის აფილირებას არ ახდენენ. ჩვენ მიწერა შეიძლება თქვა, რომ ესენი არ გვაქვს. ეს დეკანოზობი შემდეგ დაფინეს ხოლოს და სამენტელს, როგორც ვახოვსკი პასტარმიტი ბერიასი. ანუ რადაც ისინი იყო ტრაგიკული, ბერიას ყველაფრის ბერიას ადრე და ხო და 50-10-იან წლებში, 51-ში უკვე ბერია იმდენად მოიხორდა, რომ სტალინმა სტანს გაუშტა, მასთან კონკურენციის განცდა. და სტალინი 53 წელში არ მომდარეკო, ბერიას აუცილებლად დაკვირდა თვითონ. ხო, ანუ ამოკვირდა ბერცაყვაბის ნავებობრა. კი, 51 წელს მეგრელთა საქმე დაიწყო ბერიას წინააღმდეგ. ანუ ბერიას შეუყარა სტალინი მისი გუნდი ზმირსულავი და რაღაცა. ესენი გადაასახლა ცენტრალურ აზიაში 53 წელს, როცა სტალინი გაჟონა მოუვიდა, გაჟონა როცა მოუვიდა, მთელი 24 საათი ის იწვა უგონოდ და ეხიმი არ უშვა სტალინი. რომ ბერიას და ხრუშოვს უნდოდა და სტალინი მომდარე. მე ვიჩნევ ვერ ბედავდნე მოკლედ დიდი ალბათ არა მაგრამ გაჟონა მოუვიდა, გაჟონა მოუვიდა და როცა არც უნდა რომ ეგიგორა გადაარჩენა და პროცესო და რო გადაერჩინა ხუთი შეიძლება თქვენ თამინდა აი როგორ არის ხუთი გამ მოკლედ ასე დასრულდა სტალინის ეპოქა საქართველოში და ნუსაბთა კავშირში მთლიანად. უკვე შემდეგ მოდის ბერძნების უძრავის ხანა და სადაც აი სტალინის დროს არიან იდეოლოგიური კომუნისტები, რომლებსაც რეალურად მართლა ჯერათ იმისა, რაც წაკითხებ. ხო, ეს ახალგაზრდობა, შრომისმოყვარეობა, ეს არ იყო ბლეფის საქმე. ხალხი მართლა მუშაობდა ამისთვის. და ნახავთ ყო იდეა, რამაც ჯერ სოფლიო პირველი სოფლიო ომის შემდგომი რუსეთი წარმოაყენა ფეხზე და ეკონომიკა დააქოქინა და შემდეგ მეორე სოფლიო ომის დემოგრაფიული და ძალიან დაზარალებული საბჭოთა კავშირი ხელახლა დაკოპა და ეკონომიკა წარმოაყენა ფეხზე, ხო? მაგრამ უკვე ესე გარდამავალი პერიოდი არის რუსეთის და ბრეჟნევის დროიდან აღარ არის ის ხალხი
ხელმძღვანელ თანამდებობებზე და სამუშაო ძალასაც ისალთი არ წარმოადგენს, რომელიც ამ იდეით არის, ასე რომ ვთქვათ, გაზრდა აზრი. მარში წამოვიდა ჩვეულებრივი ადამიანური ეგოს მომენტები, ეს საქმოსნობა, ხო, რაც დაიწყო, ანუ რეალურად გაშფრენდეს ბიზნესმენები, რომლებიც ჩრდილოვანი ეკონომიკით აკეთებენ ბულს, სამსახურის ხელფასის გარდა ყველას ვთქვათ სხვა შემოსავალი აქვს. შევარდნაძეს რო საერთოდ სხვა კატეგორიაზე გადავედით, როცა შევარდნაძე პირადი დაწინაურებისა და გამოჩენის მიზნით დაიწყო რეალურად მიწერების ქართული ჩაი, მაგალითად, თუ იყო სტალინის დროს მართლა ხარისხიანი და ნორმალური, შევარდნაძის დროს ის ხდება კატასტროფული ხარისხი. იმიტომ რომ გათვლა დაიწყო რაოდენობაზე და არა ხარისხზე. ზედ წარმოება, ანუ იმ მაგალითად ღვინის იმ რაოდენობით გიორგობის თქვე ვეღვი ნანახი, ხო? აქ არის კარგად დემონსტრირებული. То что это там рагат завтардихан, что Азербайджанში ერთ პერიოდში ანუ კურძები მოყავდა ძველეს ქართველში. Да, ის ადერებული პლატფორმა იყოს შევანადოს ჩვენი გაჯობეორო. ისინი უფრო მაგრებია მაგალოში მიწერებს შანსზე. ალიუს აზერბაიჯანი უფრო პრობლემები იყო, უკვე შევანადოს საქართველოს. შევანადოს საქართველოს ჩემპიონები და ნეგი. ხო. ან შევარდნაძე რეალურად შექმნა საბჭოთა საქართველოში, შევარდნაძე თქვა პოსტსაბჭოთა საქართველოში, ეს იყო კაცი, რომელიც მართლა ერთ სუჯაკთან წამოვიდა, თავისით მიაღწია ყველაფერს. და შევარდნაძისთვის მორალი არ იყო ღირებულება, როგორც ასეთი და საერთოდ საბჭოთა იერარქიაში დაწინაურებული ადამიანისთვის პრინციპი აი ეგ გახდა. თქვა სტალინიზმის შემდეგ აი ეს შეიცვალა პრინციპად, რომ წარმატების მიღწევა და თანამდებობაზე დაწინაურებების მთავარი პირობა არ იყო პრინციპულობა, რაც სტალინის დროს თქვა ამ მარქსისტული და სტალინისტური დოქტრინებისა მიერდილობა პრინციპულ დამოკიდებულება შეიძლება არ აქ უკვე შემდეგ პოსტსტალინურ ეპოქაში გადავდივართ ლიტერატურის და კონიუნქტურების ფაზაში, ხო? შევარდნაძემ ყუით და აი ამ ტაქტიკის დამგამოყენებით ბევრ რამეს მიაღწია. ის გახდა ბოლოს შინაგან საქმეთა მინისტრი, ანუ დაიწყო კომკავშირიდან, ქუთაისში ერთადმოდა კომკავშირის, შემდეგ განმოყვანაზე აქ შინაგან საქმეთა მინისტრი გახდა ჯავანაძის დროს. ჯავანაძემ ჯავანაძის დაწინაურებული კადრი არის ის და ჯავანაძე თავის სამართალ მემკვიდრედ განიხილავს და საქართველოს როლი მეკარავს. მეკარველი უნდა ყოფილიყო ჯავანაძის შემდეგ ცეკას პირველი მდივანი, თუმცა შევარდნაძემ გაკეთა შემდეგი რამ, რომ ის საბჭოთა შინაგან საქმეთა მინისტრს დაუახლოვდა, ნიკონას შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, დაუახლოვდა საბჭოთა შინაგან საქმეთა მინისტრს და დაიწყო კომპრომატების მოძიება ამის საშუალება მასობრივ შინაგან საქმეთა და კომპრომატების მოძიება და მოსკოვში მიწოდება ჯავანაძის წინააღმდეგ, ხო? ერთი რომ ჯავანაძის ცოლი იყო ლექთამე და ის იღებდა სხვადასხვა ადამიანებისგან ერთი, მეორე საქმოსნები, რომელიც ჩამოყალიბდნენ საქართველოში, ანუ ჩრდილოვან ეკონომიკის მშენებელი ხალხი, ჩვენი ხალხი სხვადასხვაგვარად საქართველოს კარგი ბიზნესმენები იქნებოდნენ. ისინი სარგებლობდნენ ჯავანაძის მხარდაჭერით და მაგრამ საბჭოთა კავშირში ცხადე იყო არალეგალური, ხო? ამის შესახებ შევარდნაძე ინფორმაციას აღდგა მოსკოვს და ბოლოს 72 წელს მან მოახერხა ჯავანაძის პოსტიდან ჩამოცილება და მის ადგილის დაკავება და როინ მეტრევოც აიძულა, რა თქმა უნდა, რომ სამძალო წასულიყო პოლიტიკიდან და მეცნიერებაში მუშაობა ასადაც ხალია. ახლა თქვა წარმოიდგინეთ ასეთი კაცი, რომელმაც ეს თვალებით მიაღწია მაღალ იერარქიულ საფეხურებს, შემდეგ 70-იანების ბოლოს ხდება პოლიტბიუროს ევროპის კანდიდატი, ასე შავს პოლიტბიუროს, პოლიტბიურო რა არის საერთოდ, ეს არის ხვარის საბჭოთა კომუნისტური, საქართველოს კომუნისტური პარტია, არის საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტია
ამ პარტიის შიგნით ვიწრო სათათბირო ორგანო არის პოლიტიკური, ანუ პოლიტიკური ბიურო, სადაც ყველა ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები არის, აი ამ ვიწრო წრეში მიღებული, ხო? ჯერ გახდა მის წევრობის კანდიდატი, ალიომა და ასოციაციის, და შემდეგ გახდა პოლიტბიუროს წევრი და აი ამ დროს თბილისში აწყობენ ეს ჯისების ხალობა. ას ყოველ თვითმფრინავის გადაწებას ეს სიმბოლო პროტესტანტის ხალხის შესაძლებლობა ელიტის შულები იყვნენ ეს არ ხო ხალხი რომელსაც ლონდონმოდა რო ქვეყნიდან გაერწია ამ თვითმფრინავის გადაწებას სტადია გააცნობენ ისინი ამიტომ მაგრამ ეს ხო ბავშვური ინფანტილიზმი ერთი მხრივ ხოლო მეორე მხრივ პროტესტის გამოხატულება ხო ჩვენ ანუ ჩვენ ასულაკი არ გვინდა და შვიდათო წავიდეთ ეს ალგორითმი არამე ჩვენ უნდა წავდეთ გუნდი, ჩვენ კიდევ წავდეთ არის გაჭირული. Ну, მოვლენებს რა დეტალურად აღარ მოგვიგებს, მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც შევარდნათეს დაუდგა ეს არჩევანი, ან ის ყველა მოსკოვში შეიყავ ის რეპუტაცია, ის იყო კაცი, რომელსაც ეს გაუგებდეს. მას ქვეყნის ქვეყანას დაემართა ეს, ესეთი რაღაცა მოხდა. Ну, საბჭოთა სისტემის გრადობა მიგაცავს ამოცმა, ხო? აბის არჩევანი იყო ასეთი რომ ან უნდა გადაიარა მოსალოდა სწავლებზე და მოყვობა მაწანს აფრიკა აი დელი როდესაც დაფრინდა ეს ჩიტლაზე ხო იქ ისეთი ფაქტორი გარემია ეს დელი დაფრინდა მხოლოდ იმიტომ რომ მოსკოვს დაენახა რომ შევარდნაძე იმდენად შეუბალებლად გამოსწორდა აი ამ გუნდის თავი, მოდელიც კი არ დაიწყო. საქმეები თემი. ხო, აი ანდროპოს თავი მოაწონა. ხო, მაგაც ხო კონფლიქტი ქონდა რაც არ ყოფილა. ანდროპოვი საბჭოთა კარგებს უწოდა. მერე ეს ამიმონერის საბჭოში. და მანეს არჩევანი შეგნებულად გააკეთა, ხო? ანუ შევარდა საკმაოდ დამოუკიდებელი კაცი იყო საბჭოთა დროს და ის ამ საბჭოთა ამ ინტელიგენციის მხარდაჭერით ამ თეატრის იმოს ხატრობის და გასაკვირვებლის წარმომადგენლებთან როგორიც გამოხო ხო სასადგურო პირობებს უფრიდა მას ეს ხალხი იყო მაშინდელი ელიტა რომელიც საზოგადოებრივ აზრს ქმნიდა როგორც ლოკალურ დონეზე ის საკავშირო დონეზე და იმიჯს რომელსაც ახალგაზრდა კაცი რომელიც იდეების და პროგრესის მისიმდის და ბევრმა ვინმე ჩამამა, ხო? და რეალურად ეს შანსი თავის კარიერის მისდოდა, როგორც ნოვატორის იმიჯის შექმნა მიიღოდა, როგორც ასეთი. და სწორედ ეს კომიზენის შემდეგ როცა პერესტროიკისაც გორბაჩოვმა ამ გარდაქმნები პერესტროიკა და გლასნოსტი როცა დაიწყო, გორბაჩოვმა ის გადაიყვანა საქართველოს საქართველოს და შევარდა, რომ გორბაჩოვ საგარეო საქმეთა მინისტრად შეიძლება ტიპი რომელიც სხვა კლიშეებით არაზრუნებდა და რეზისტენტული არ იქნებოდა სიახლისადმი. შევარდნაძემდე საგარეო საქმეთა მინისტრი 30 წლის მანძილზე ფაქტობრივად იყო გრომიკო. ტავარიშ ნოუ, როგორც მას ამერიკელები ეძახდნენ, ანუ ჰისტის სტალინის პერიოდიდან საგარეო საქმეთა სამინისტროში მომუშავე კაცი. რა არის ახლა ეს პერესტროიკა და გლასნოსტმა ჯერ რამ გამოიწვია და ბოლოს რა მოიტანა? ერთი, რომ საბჭოთა კავშირში შესული იყო სოფლიო პირველობასთვის ბრძოლაში ამერიკასთან, ხო? და დასავლეთთან, ასე რომ ვარშავის პაქტი აქეთ, იქით ნატო და დასავლეთი ამერიკის თავისუფლება. და რაც უფრო დრო გადიოდა, 4 წელი 5 წელიწადში დავეწყე და გავუსვით ამერიკის შეერთებულ შტატებში, უკვე ასეთი ლოზუნგები მუშაობის დროს. მაგრამ რაც უფრო დრო გადიოდა, რეალობა მაშინა ის, რომ დისტანცია, მანძილი ამ ორ საპარო შესაძლებლობებს შორის იზრდებოდა კიდევ უფრო. და გორბაჩოვმა დაინახა, რომ რაღაცა შესაძლებელია პერესტროიკას ნახა რა. მას არ უნდოდა ნობელის პრემია მიანიჭეს რა თვითონ იმპერიოს საბჭოთა კავშირის დაშლა უნდოდა. არც შევარდნაძე არ უნდოდა საბჭოთა კავშირის დაშლა. არც გორბაჩოვს არ უნდოდა. მათ შემოეშალა ხელში, ხო? იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ეს კონგლომერატი ამ ტიპის არსებობას სწორედ იმის ხარჯზე ახერხებდა, რომ ჯინი იყო
დამწუდებული. Ну, როდესაც ლიბერალიზაცია დაიწყო, შემდეგ გამოჩნდნენ ეს ნაციონალისტური ჯგუფები საქართველოში და ბალტიის ქვეყნებში. Თუმცა, აი, ორი წუთის ლაპარაკობდა გარშო, თუმცა რაც იყო მთავარი პრობლემა ქართული განათავისუფლებელი მოძრაობისა, ეროვნული მოძრაობის განსხვავებით ბალტიურისგან. აი, ბალტიის ქვეყნებში თქვენ შეხედავთ, 99 წელს ბალტიური გზა გაქრა. ეს პროტესტი მოლდოვ-ლიტვის პაქტის 50 წლისთავი, ხო? და იქ ხო შეხედავთ, რომ არიან არის დგას ხალხი, რომელიც არის 50 წლის და მეც, ანუ ის ხალხი, რომელიც დამოუკიდებელი, დემოკრატიული, ეროვნული ბალტიური სახელმწიფოები ახსოვს, იქ გაიზარდა, ცნობიერებად ჩამოყალიბდა, ხო? ჩვენ დამოუკიდებლობის ყოველ 3 წელი მხოლოდ. ეს არავის არ ახსოვდა, ესენქა განადგურებული ხალხი არ არსებობდა. რომელიც თქვა იმ სამწეცაში მე ჩამოყალიბდა ეს ელიტა, ხო? მე მოესწრო ყველაფერი. და ჩვენი ელიტა განსხვავებით ბალტიურისგან იყო საბჭოთა. ანუ თუნდაც ის დისიდენტები, ეროვნულ განმათავისუფლებელ მოღვაწეები, საბჭოთა ეპოქის ნაკუთები იყვნენ. ანუ კატეგორიული აზროვნება, რომელიც დღემდე მოხდებს ქართველებს, ხო? და ეს გამოსკუჩა სახელმწიფოს აზროვნება. ეს არის საბჭოთა პერიოდის ნაკუთი, რაც არ აქვს ბალტიის პირებს. იმ 80 წელმა დიდი საქმე გამოკეთა. და რას ნიშნავს? ვინც ჩემთან არ არის, ის ჩემი ტერიტორია. ამ ნიადაგის სულგუნობა ჩვენი ეროვნული მოძრაობა, ანუ თქვენ არ გემასწორებათ, მაგრამ სუგის აგენტი ხუნტი წარმოადგენელი და 1000 მოგვაცხადებს ყოველდღე რა. ახალც ისე არის. ხო, ანუ ვინც ჩემი მეგობარი არ არის, ის ჩემი ტერიტორია. ამან მოიტანა ის სამოქალაქო დაპირისპირება, რა თქმა უნდა, რუსეთის ინსპირაცია სამოქალაქო დაპირისპირებაში იყო, მაგრამ ეს ვერ შეძლეს ლიტვაში, ლატვიაში, ესტონეთში. ჩვენთან ადვილი იყო, რომ ნიადაგი იყო სამი, პოლარიზება იყო ადვილი, გამიგეთ, რომ ადამიანები ადვილად ეპირებოდნენ რა დეტმანს. კარგი გულით, ბევრი